besoin de toi, maître. Heureuse est la mère qui t'a porté et allaitée. Heureux plutôt ceux qui écoutent la parole de Dieu et qui l'observent. Apprends-nous à prier, comme Jean l'a appris à ses disciples. Quand vous priez, dites « Notre Père qui es aux cieux, que ton nom soit sanctifié, que ton règne vienne, que ta volonté soit faite sur la terre comme au ciel. Donne-nous chaque jour notre pain quotidien. Pardonne-nous nos offenses, comme nous pardonnons aussi à ceux qui nous ont offensés. Protège-nous contre la tentation et délivre-nous du mal. » Dans les Saintes Écritures, Dieu déclare que le Messie viendrait pour être le sauveur du monde. La vie de Jésus prouve qu'il est bien celui dont les prophètes avaient parlé. Ésaïe a prophétisé que la Vierge deviendrait enceinte et qu'elle enfanterait un fils. Des siècles plus tard, la naissance de Jésus accomplissait cette prophétie. Les Saintes Écritures déclaraient que le saint à naître serait appelé le Fils de Dieu. Cela signifiait que Jésus serait le Fils de Dieu au sens spirituel et non au sens physique. Nous le voyons par sa manière de vivre. Il a guéri des malades, il a pardonné leurs péchés, les a ramenés à Dieu et leur a promis une place dans le royaume éternel de Dieu. Il s'est offert lui-même en sacrifice pour le péché à leur place. Puis il est revenu à la vie, victorieux sur la mort selon le plan de Dieu. Jésus a dit « Personne ne me prend la vie, mais je la donne de ma propre volonté. » La vie de Jésus n'a pas seulement accompli les écrits des prophètes, mais elle a aussi confirmé la vérité de la sainte parole de Dieu. Les prophètes avaient écrit « Ta parole, ô mon Dieu, est parfaite, elle dure à toujours. » Jésus lui-même a dit « Le ciel et la terre disparaîtront, tandis que mes paroles ne disparaîtront jamais. » Jésus est venu pour nous donner la vie dans toute sa plénitude. Mais quand l'homme a désobéi à Dieu dans le jardin d'Éden, il a choisi sa propre voie et ses actions l'ont séparé du Créateur. Les Saintes Écritures déclarent que tous ont péché et que le salaire que paye le péché, c'est la mort. Il s'agit de la mort spirituelle, éternelle séparation d'avec Dieu. Mais tout comme Dieu a donné un bélier pour qu'il meure à la place du fils d'Abraham, ainsi il a envoyé Jésus, le Messie, mourir à notre place. Sa vie, sa mort et sa résurrection restaurent la relation entre Dieu et tous ceux qui mettent leur confiance en lui. Maintenant, non seulement Jésus pardonne les péchés de ceux qui le suivent, mais il les sauve aussi du jugement éternel de Dieu. Ils sont sûrs d'aller au paradis et de vivre avec lui pour toujours. C'est cette vie et cette liberté de la culpabilité et du pouvoir du péché que Jésus offre à chacun aujourd'hui. Cela ne veut pas dire suivre une religion, mais choisir d'avoir foi en Jésus qui dit « Je me tiens à la porte et je frappe. Si quelqu'un entend ma voix et ouvre la porte, j'entrerai chez lui. » Cela veut dire se tourner vers Dieu et croire que Jésus vient dans nos vies pardonner nos péchés et nous rendre tels qu'il veut que nous soyons. Il ne suffit pas d'approuver intellectuellement ce qu'il dit, ni de vivre une expérience émotionnelle. Nous le recevons par grâce, au moyen de la foi, par un acte de notre volonté. Lorsque quelqu'un est prêt à suivre Jésus le Messie, il peut lui parler par une simple prière. Peut-être êtes-vous prêt maintenant à ouvrir votre vie à Dieu. Si oui, vous pouvez vous joindre à la prière suivante, silencieusement.
dans votre cœur. Seigneur Jésus, j'ai besoin de toi. Merci d'être mort sur la croix pour mes péchés. Je confesse mes péchés et je m'en repens. Je t'ouvre la porte de ma vie et je te reçois comme mon Sauveur et Seigneur. Merci de me pardonner mes péchés et de me donner la vie éternelle. Fais de moi le genre de personne que tu veux que je sois. Maintenant que je deviens l'un de ceux qui te suivent. Amen. Jésus a dit à propos de ses disciples, « Mes brebis écoutent ma voix, je les connais et elles me suivent. » Pour expérimenter la vie en abondance promise par Jésus, ceux qui le suivent parlent à Dieu chaque jour dans la prière et lisent ou écoutent sa parole. Ils parlent de lui à d'autres personnes et rencontrent régulièrement ceux qui l'aiment et le suivent. N'oubliez pas sa merveilleuse promesse. Tout pouvoir m'a été donné dans le ciel et sur la terre. Et sachez-le, je vais être avec vous tous les jours, jusqu'à la fin du monde. ნეტა იმ დედას, ვინც გშობა და გაგზავნა. რამდენად უფრო ბედნიერია ის, ვინც ისმენს და ასრულებს კიდეც უფლის სიტყვას. გვასწავლე ლოცვა, როგორც იოანე ასწავლიდა თავის მოწაფეებს. ლოცვისას ასეს თქვით. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათაშინა. წმინდა იყოს სახელი შენ. მოვიდეს სუფევა შენ. იყოს ნება შენი როგორც ცაში, ისე ქვეყანაზედაც. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ ვალი ჩვენი, როგორც ჩვენ მიუტევებთ ჩვენს მოვალეთ. და ნუ შეგვიყვან ჩვენ განსაცდელში. არამედ გვიხსენ ბოროტისაგან. დიდი ხნის წინ წინასწარმეტყველები წერდნენ, რომ ღმერთი მესიას გამოგზავნიდა, რათა ცოდვებისგან ეხსნა და შემოირიგებინა ადამიანები. იესოს ცხოვრება გვიჩვენებს, რომ ის ნამდვილად მესია იყო. ესაია წინასწარმეტყველი წერს, რომ ქალწული დაფეხმძიმდება და შობს ძეს. ეს ნამდვილად მოხდა. მარიამის სასწაულებრივი გზით დაფეხმძიმდა და შვა იესო. როგორც საღვთო წერილი ამბობს, ეს სასწაული იმაზე მიუთითებს, რომ ქრისტე არის მესია, რომელსაც ღმერთი თავის ძეს უწოდებს. ქრისტეს მეშვეობით ადამიანებმა ღმერთის ძალა და ბუნება იხილეს. იგი კურნავდა ხალხს, ცოდვებს მიუტევებდა და აღუთქვამდა საუკუნო სიცოცხლეს. ის ჯვარს ეცვა და საკუთარ თავზე აიღო ადამიანის მოდგმის სასჯელი. ქრისტე აღდგა და დაანახა ადამიანებს, რომ მისი ძლიერება აღემატება სიკვდილის ძალას. იესომ თქვა, მე მაქვს ძალა უფლება, ჩემი სიცოცხლის დასადებად და კვლავაც მის მისაღებად. მისი ცხოვრება ისე წარიმართა, როგორც ამას წინასწარმეტყველები იუწყებოდნენ. ქრისტე ჭეშმარიტად არის ღვთის სიტყვა. იესოში ღმერთმა თავისი თავი განუცხადა წუთისოფლს. იესომ თქვა, ცადა დედამიწა გადაივლიან, ჩემი სიტყვები კი არ გადაივლიან. დასაწყისში ღმერთმა შექმნა კაცი და ქალი, რათა მათ უფალთან მოზიარეობაში ეცხოვრათ.
მაგრამ ისინი არ დაემორჩილნენ მას. საღმრთო წერილი ამბობს, რომ ყველამ შესწოდა, ხოლო ცოდვის საზღაური სიკვდილია. ცოდვილებს ვერ ძალუძთ ღმერთთან მოზიარეობაში ყოფნა. ღმერთმა ვერძი მისცა აბრაამს, რათა თავისი ძის ნაცვლად შეეწირა, ხოლო აბრაამის მოდგმას კი ქრისტე მოუვლინა სანაცვლო მსხვერპლად. ამიტომ ვინც ირწმუნებს იესო ქრისტეს, ის თავისუფალი იქნება სასჯელისაგან და დამკვიდრდება ღმერთთან უკუნისამდე. მკვდრეთი დაღდგომის შემდეგ იესომ უთხრა თავის მოწაფეებს: ჩემი სახელით ნაქადაგები უნდა იყოს მონანიებად ცოდვათა მისატევებლად ყველა ხალხში. იესომაც სული წმიდას დაპირდა, რომელიც ჭეშმარიტებაში შეუძღვებოდა ადამიანებს. როდესაც ცოდვილმა ქალმა მოინანია, იესომ უთხრა მას: მოგეტევა შენი ცოდვები, რადგან მერწმუნე მე. იესო ამბობდა, რომ როცა ადამიანებს ნამდვილად უყვართ ღმერთი, ეს იმაზე მიუთითებს, რომ მათ ეპატიათ ცოდვები. იესო მოუწოდებდა ადამიანებს, რომ მიყოლოდნენ მას. ავაზაკს, რომელმაც ჯვარზე ირწმუნა ქრისტე, უფალმა აღუთქვა: საღამოსვე ჩემთან იქნები სამოთხეში. მათ ვისაც სურთ, რომ მიყვნენ იესოს, შეუძლიათ ასე ილოცონ. უფალო ღმერთო, მადლობა რომ შემიყვარე. მე შევწოდე შენს წინაშე და არ დავემორჩილე შენს ცნებებს. გმადლობ რომ გამოგზავნე შენი ძე იესო, რომელიც მოკვდა და აღდგა ჩემ გამო. გმადლობ რომ ის ჩემ გამო ეტანჯა და იტვირთა სასჯელი ჩემი ცოდვისა. მე მინდა რომ მივიღო იგი, როგორც პირადი მხსნელი. მადლობელი ვარ, რომ მომიტევე ცოდვები და გამიხსენით სათასასუფევლისაკენ მიმავალი გზა. გთხოვ მიწყალობო შენი წმიდა სული, რათა მომანიჭოს ძალა, მიყვარდე მთელი გულით და ვიცხოვრო ისეთი ცხოვრებით, რომელიც განგადიდებს შენ. ამინ. იესო ქრისტეს მორწმუნეები იკრიბებიან ეკლესიაში. ისმენენ მის სიტყვას და მიჰყვებიან მაცხოვრის მაგალითს. იგი მიუძღვის მათ და ძალას ანიჭებს მის ვიწრო ბილიკზე სასიარულოდ. და ქრისტიანებს ახსოვთ მისი დანაბარები. ღმერთმა მომცა მთელი ძალაუფლება ცაში და მიწაზე. და მე თქვენთანა ვარ, წუთი სოფლის აღსასრულამდე.